ქურცელი, რომლის გამოც საქართველოს მოქალაქეს ჯაშუშობას ედავებიან. საიდან მოიტანეს ეს ჯაშუშობა? მე არ მიზია ხან ბავშვი. საოკუპაციო რეჟიმის კიდევ ერთი მსხვერპლი. ნაბაგევში ცხოვრობ მამამისი და მამამისთან იყო. ახალგაზრდა ქალი განაჩენს სოხუმის ციხეში ელოდება. Ar შემდგარი გასროლა. Ვინ არის საშა კუშნერი, რომელიც შავი სამყაროს ქართველი ბოსის ლიკვიდაციას გეგმავდა? საზღვარგარე თუ არის ეს ვიცი? აბობანოს თუ მინსკში ლიკვიდაცია იგეგმებოდა? არაფერი არის. სპეცოპერაციის დეტალები მინსკიდან. Კითხვა ისევ პასუხგაუცემელია. ელდეგნამ როგორც სხვა კითხვებზე ამ კითხვასაც არის და თავი და ჩვენ დაგვრჩა ფოლდის რომ ბატონ ბიძინას ვთხოვოთ რომ დააფიქსიროს პოზიცია. შეხვდა თუ არა კელი დეგნანი ბიძინა ივანიშვილს უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ? ეს არ არის კითხვა მხოლოდ ბატონი კელი დეგნანის მიმართ, ეს არის კითხვა ასევე ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიმართაც. ოცნებიდან წასულები დიპლომატისა და ყოფილი პრემიერისგან კვლავ პასუხს ელოდებიან. ეთერშია კურიერი 9 საათზე დავით კაკულიასთან ერთად. Când ocurăm curierul 9 საათზე, დღეს 26 ივლისია, გიყვებით დღის მთავარ ამბებსა და მოვლენებს საღამო მშვიდობისა. Спецоперация და მორიგი უკანონო დაკავება ოკუპირებულ აფხაზეთში საოკუპაციო რეჟიმმა სოფელ ნაბაკევის მკვიდრი 24 წლის ქრისტინე თაკლანძე ჯაშუშობის ბრალდებით აიყვანა. ეგრეთ წოდებული უშიშროების სამსახური ირწმუნება, რომ საქართველოს მოქალაქე ქართულ სპეცსამსახურებთან თანამშრომლობდა. ამის დასამტკიცებლად კი მხოლოდ ერთი ფურცელი წარმოადგინა. დაკავებული მოქალაქის ოჯახი კი ამბობს, რომ გოგონა სპეცსამსახურებთან შეხება არესოდეს ჰქონია და ზუგდიდში მხოლოდ განათლების მისაღებად გადმოდიოდა. საქართველოს მოქალაქის უკანონო დაკავებას გამოეხმაურა ოფიციალური თბილისიც. უსაფრთხოების სამსახურის განცხადებით ქრისტინე თაკლანძეს გასათავისუფლებლად გააქტიურებულია ცხელი ხაზი და ინფორმირებულია ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია. Была задержана гражданка Грузии Такаландзе Кристине. Калис районის სოფელ ნაბაკევში ქალის სახლში მამასთან ერთად იმყოფებოდა, როდესაც ოკუპანტების სპეცსამსახურები მათთან შტურმით შევიდნენ. ვიდეო მასალა, სადაც საქართველოს მოქალაქის დაკავება ასახული, აფხაზეთის დე-ფაქტო უშიშროების სამსახური ავრცელებს. ოკუპირებული ტერიტორიის ეგრეთ წოდებული ხელისუფლება ქრისტინე თაკალანძეს ჯაშუშობას აბრალებს. უკანონო დაკავებულ 24 წლის ქალს დე-ფაქტო მთავრობა ქართული ხარის სასარგებლოდ აფხაზეთში ინფორმაციის შეგროვებას ედავება. ვიდეოში ქალის სახლიდან ამოღებული ნივთები ჩანს, ის რაც ეგრეთ წოდებული გამოძიებისთვის ნივთმტკიცებას წარმოადგენს. თუმცა ოკუპანტი რეჟიმისვე გავრცელებულ კადრებში დანაშაულის მტკიცებულებად ნაჩვენებია პირადი დოკუმენტები, საბანკო ბარათები და ქართულ ენაზე დაწერილი ტექსტი, სადაც მას მედიკამენტის შეძენას თხოვენ. ის რასაც ოკუპანტები ქართულ ქალს აბრალებენ, მიუღებელია ქრისტინე თაკალანძის ოჯახისთვის. ახლობლები ამბობენ, რომ გოგონა ზუგდიდში სწავლობდა და სპეცსამსახურებთან არასოდეს ჰქონია შეხება. საერთოდ გაოგნებული ვარ ეს, რომ გავიგე, ეხლა გავიგე ამ წუთად. არ იყო ეს ასეთი ბავშვი, აქ მუშაობდა, აქ იყო და არ ვიცი არაფერი. ნაბაკევში ცხოვრობ მამამისი და მამამისთან იყო. უდანაშაულო ქალის დაკავების შესახებ ზუგდიდში მცხოვრებმა ნათესავებმა ტელევიზიით შეიტყვეს. სოციალურ ქსელში გავრცელებული სპეცოპერაციის კადრების ნახვა კი მათთვის ძალიან მძიმე აღმოჩნდა. ქრისტინე თაკალანძეს ოჯახი სახელმწიფოს დახმარებას სთხოვს. აი ბავშვი გაიზარდა ჩვენთან 10 წლის და მე იქ ცხოვრობდა, მამა ცხოვრობდა ის ოტოვაიაში, ფიჩორში. Da, ieri წავიდა მე ახლა გადასულა იქ. შეიძლება საბუთი არ კონდეს, ის არის გადასული. საიდან მოიტანეს ეს ჯაშუშობა? მე არ მიზია ხოლმე ბავშვი. აი, არ დანახი, არ ჯაშუშობა და არ საფერი. უნდა იმუშაო სწავლობა ამის გული. და წისელი ჯვარი. დაკავების ფაქტი დღეს ოფიციალურმა თბილისმაც დაადასტურა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ცნობით დე-ფაქტო რეჟიმის მიერ ჩადენილი მორიგი უკანონობის შესახებ ინფორმირებულები არიან პარტნიორები და გააქტიურებულია ცხელი ხაზი. საქართველოს მოქალაქის უკანონო პატიმრობიდან გასათავისუფლებლად მიმდინარეობს აქტიური მუშაობა ყველა არსებული მექანიზმის გამოყენებით. საოკუპაციო რეჟიმის მიერ განხორციელებული უკანონო დაკავებები ართულებს ადგილობრივი მოსახლეობის ყოველდღიურ ცხოვრებას და უკიდურესად აზიანებს უსაფრთხოების გარემოს. ქრისტინე თაკალანძე ოკუპანტების ტყვეობაში რჩება. ამ დრომდე არავინ იცის, როდის დააღწევს თავს ახალგაზრდა ქალი აფხაზეთის იზოლატორს. გამოგონილ ბრალს სავარაუდოდ ხვალწაუყენებენ.
Sohumis Sachukari Vladimir Putins, romelis shesazloa sakhalkho mkheluarebis mizezi gaxdes. Okupirebul regionshi egrezodebuli parlamentis gadaqvatelebas elodebian, romelats rusetistvis biçvintis samtavrobo agarakisa da 199 hektari unikaluri tqis gadatsemaze saboloo tankhmoba unda tkvas. Adgilobrevebi ki territoriis gasqvisebas kategoriulat etsinaagvdegebian da masobrivi saprotesto aktsiebit imukrebian. Biçvintis sakhmtsipo agarakis Vladimir Putin matvali jer kidev 4 tsilis cin daadga egrezodebuma prezidentma Khadzimbam rus kolegas soret biçvintashi umaspizla. Putinits celebis cin sokhums usaptkhoeba shepirda sanaslot ki savaraudot territoria moitkhova sana Moskovis Sakartvelos morik territorias yuridiulat iformebs Salome Zurabishvili saertashorisho sazogadoebisgan mkats reagireba selodeba. Mariam Shashiashvili gvetqvis akhla rabedielis biçvintas. Mariam, saintereso ara pozitsia aks okupant kveqanas im protestze romelis sokhumis gadaqvatelebam gamoitsvia. Rusma diplomatma Sulton Akhnisin gaarcela ganzkhadeba, sadats is Abkhazur mkhares amjerad ukve kategoriulat moutsodebs khelshekulebis ratifikatsiisken Vladimir Putinis interesebi ki kidev upro izrdeba am agarakis mimart. Am fonze Abkhazetis egrezodebuli parlamenti ukve emzadeba mitis nakvetis Rusetistvis gadasatsemad. Sanam Moskovi kartul mitseps yuridiulat iformebs sakartveloshi saertashorisho sazogadoebis mkhridan umkatsres reagirebas elodebian. Rusetii se alchimau, ușin cei de șacvadraze, perda perutvarom, esaris Vladimir Putinis motxovna. Georgi Jakhayas, tu zgasa cu riarari, surata mitxovs Moscovi biciuintas. Blogerii ambobstrom, mașiem de grad Ucraina și omida Isra, ocupant federația sancție, bidaut este de ruse, bi Europa și vegargadian, arcevanii ocupire bula abhazetze și aceres. Ucraina sunt mismere, rusetii sunt politica, finansuri elita, versat vermidis, de asta sunt magate o jahitza vrebe. Chakitelia bia Rusechi, Tomus Tvaze Vermidia, Kirim Sheshinia, Taslam Dram, Nikshelva, Tai Bombas Male, Ta Ertaderti, Da Sasvene Beli Adgili, Darcia, Abhazet. Da Abhazet este sau câte sunt Adgili Aris Bichuinta. Abhazet este sumete soba, ținam de geam, gada se mis. Ocupirebuli Abkhazetis mimart Kremlis interesi sul upro metad mzapteba. Biçvintis tsnobili sakhmelnicipo agaraki da mis garshemo arsebuli 196 hektari mitis nakoti Rusetis Federatsiis mplobelobashi gadadis. Es sakitxi biçvintelebistvis miugebelia, tumtsa Abkhazuri sazogadoebis akhshpotebis miukhedavat de facto parlament shetakhmebis teksti khelmosatserat ukve gadaegzavna. De facto saparlamentsa shoriso kavshirebis komitetma ki khelshekulebis akhal tekst mkhari ukve daujira. Abkhazebi amboben rom Rusets territori მითვისების საშუალებას არ მისცემენ. ეგრეთ წოდებული სესიის დღეს საპროტესტო აქციას მოაწყობენ. დოკუმენტი აფხაზეთის საკონსტიტუციო სასამართლოს უკვე გადაეგზავნა და ახლა რუსული მხარე მის დროულ რატიფიცირებას მოითხოვს. Ჩვენ ვუშინ შევიკრიბეთ, მოადგილეები, ადმინისტრაცია მიგვაჩნია, რომ როგორც ხმელეთი, ასევე საზღვაო აკვატორია კონსტიტუციის თუ სხვა კანონის მიხედვით ვერ გაიყიდება და ვერ გასხვისდება. Ocupirebul Abkhazetchi gamitarebul moulenetan dakavshirebit kide upro mzapria oficialuri Tbilisis pozitsia. Imas rats biçvintashi vkhedavt Rusetis mier sakartvelos territoriis aneksiis forma. Es sakartvelos prezidentis mtavari gzamnilia. Salome Zurabishvili socialur kselshi tsers rom Kremlis mkhridan kveqnis utsqvedi okupatsia gzeldeba. Prezidenti gmobs fakts da saertashorisho sazogadoebas mkvetri reagirebisken moutsodebs. Კაცრია ოპოზიციის რიტორიკაც, ისინი ფაქტს ქვეყნის ოკუპაციის ნაწილად განიხილავენ. იწოდებენ ხელისუფლების საგარეო პოლიტიკას და მათ საერთაშორისო ასპარეზზე გააქტიურებისკენ მოუწოდებენ. Შვიდმა დეპუტატმა გუშინ მიმართეს საგარეო საქმეთა მინისტრს, რომ მოახდინონ რეაგირება იმ პროცესზე, რაც ბიჭვინთაში მიმდინარეობს. იცით, რომ ანექსია ხდება საქართველოს ტერიტორიის, ძაამძიმე მდგომარეობაში ერთვის აფხაზური საზოგადოება, იმიტომ რომ თვითონ აფხაზური საზოგადოება უპირისპირდება ამ პროცესს, თუმცა მათ არ ყოფნი ძალა იმისთვის, რომ ეს რუსული ანექსია შეაჩერონ. Რუსეთი ახორციელებს ბიჭვინთის ანექსიას და ამ ფაქტის პირობებში ჩვენ ხედავთ საქართველოს ხელისუფლების განგრძობად დუმილს, რაც არის უკიდურესად სამართლიანი და შემაშფოთებელი ფაქტი. Sanam Moskovi Sakartvelos morik territorias yuridiulat iformebs saertashorisho sazogadoebisgan mkats reagirebas elodebian martvel gunchits. Miachniat rom shekhmul vitarebashi gamosavali isev saertashorisho zetsola. Ჩვენ რასაც ხედავთ, არის სწორედ შედეგი ოკუპაციის და ეს არ არის მხოლოდ ნაწილის პრობლემა აფხაზეთში, ეს არის აფხაზეთში მთლიანად აფხაზეთის პრობლემა, როდესაც ის ოკუპირებული არის უცხო ქვეყნის მიერ. ამიტომ აქაც კიდევ ერთხელ გამოსავალი არის გაძლიერებულ საერთაშორისო ზეწოლაზე და გამოსავალი არის იმაში, რომ ჩვენ ჩვენი მხრივ
ჩვენ აფხაზ დებს და ძმებს ვაჩვენოთ რა პერსპექტივა აქვს მათ ერთიან საქართველოში. რაც არ უნდა გააკეთო, როგორც აქამდე იყო არალეგიტიმური, ეს იქნება ანალოგიურად. ეხლა რაც უნდა ისე გინდა შემოგობონ ერთმანეთში და გინდა ერთმანეთს გადაუნათ. ეს არის კანონგარეშე მიუღებელი, ამას არ ცნობს საქართველოს კანონმდებლობა, ამას არ ცნობს საერთაშორისო თანამეგობრობა. Მიწის ნაკვეთზე, რომელზეც რუსეთი პრეტენზიას აცხადებს, სამი ყოფილი საბჭოთა სახელმწიფო აგარაკია. ტერიტორიაზე განთავსებულია დამხმარე ნაგებობებიც, მათ შორის აუზები, რესტორნები და მიწისქვეშა კომპლექსი. ბიჭვინთელები ამბობენ, რომ რუსეთის ფედერალური დაცვის სამსახური აგარაკების ტერიტორიის სიახლოვეს მათ მხოლოდ სპეცსაშვების და პასპორტების შემოწმების შემდეგ უშვებს. შეფერხებებს უქმნიან სახელმწიფო დახმარების და სახანძრო ჯგუფებსაც. Putinმა ამ ადგილებს თვალი ჯერ კიდევ წლების წინ დაადგა. Არსებული ინფორმაციით, ტერიტორიის გადაცემის შესახებ შეთანხმება მოსკოვში 2022 წლის 19 იანვარს რუსეთის ფედერაციის მთავრობასა და ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო მთავრობას შორის დაიდო. თუმცა ამის შესახებ ცნობილი სულ ცოტა ხნის წინ გახდა. დოკუმენტში წერია, რომ მიწა, სადაც შენობა ნაგებობები დგას, 59 წლით არის გადაცემული. Დაკავებულია ლიკვიდაციის მცდელობისთვის ბელარუსის დედაქალაქში ცნობილი კრიმინალური ავტორიტეტი ალექსანდრე კუშნეროვი, იგივე საშა კუშნერი სპეციალური ოპერაციის დროს აიყვანეს. გამოძიების ვერსიით დაკავებული შავი სამყაროს ერთ-ერთი ქართველი ბოსის ბადრი კოღუაშვილის მკვლელობას გეგმავდა. საქმის მასალების მიხედვით საშა კუშნერს კილერთან აქტიური მოლაპარაკება ჰქონდა, თუმცა მას დანაშაულის სისრულეში მოყვანამდე რამდენიმე დღით ადრე ხელბორკილები დაადეს. Ადგილობრივი მედიის ცნობით კრიმინალური ავტორიტეტის გეგმა მისმა გარემოცვამ გასცა, თუმცა მანამდე ბელარუსი კრიმინალური ავტორიტეტის კლანმა სიცოცხლეს ბადრი კოღუაშვილის გარემოცვის რამდენიმე წევრი გამოასალმა. სამართალდამცავები უკვე ღიად საუბრობენ, რომ პოსტსაბჭოთა რესპუბლიკებში ახალი კრიმინალური ომი იწყება. ეს კრიმინალური სამყაროს ერთ-ერთი ლიდერი ბადრი კოღუაშვილია, ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი, რომელიც ამჟამად ბელარუსში იმყოფება. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით, მინსკში კოღუაშვილის ლიკვიდაცია იგეგმებოდა. ცნობილია დამკვეთის ვინაობაც. ის ადგილობრივი კრიმინალური ავტორიტეტი ალექსანდრე კუშნეროვი, იგივე საშა კუშნერია. ბელარუსის საგამოძიებო ორგანოებზე დაყრდნობით რუსული პრესა წერს, რომ საშა კუშნერი ქართველი კანონიერი ქურდის მკვლელობის მცდელობისთვის დააპატიმრეს. Minskში ბელარუსმა სამართალდამცველებმა დააკავეს 55 წლის ალექსანდრე კუშნეროვი. ის ეჭვმიტანილია კანონიერი ქურდის ბადრი კოღუაშვილის მკვლელობის მცდელობაში, რომელსაც კრიმინალური სამყაროს ლიდერის ზაქარია კალაშოვის, იგივე შაქრო მოლოდოის მემკვიდრეს უწოდებენ. ბელარუსის უშიშროების ინფორმაციით, კუშნეროვი აქტიურად ეძებდა ადამიანებს, რომლებიც შეძლებდნენ კოღუაშვილის ლიკვიდაციას. Კურიერი დღეს ქუთაისში ბადრი კოღუაშვილის საცხოვრებელ სახლშიც იმყოფებოდა. ოჯახი დეტალებზე ინფორმაციას არ ფლობს, თუმცა მათთვისაც ცნობილია, რომ დაგეგმილი მკვლელობის ბრალდებით ბელარუსის დედაქალაქში გავლელიანი კრიმინალური ავტორიტეტი დააკავეს. ახვანილია ადამიანი, მისადის უნდოდა ბადრი კოღუაშვილის ლიკვიდაცია. ბადრი კოღუაშვილი მიწის ყველამიწის სიკეთის ნაკეთები არაფერი არ არის. ფაქტია, რომ ახვანილია ადამიანი. და ამ ადამიანს ედავებიან ბადრი კოღუაშვილზე ლიკვიდაციის ორგანიზებას. თორე რამდენად რეალურია ეს და მართლა გეგმავდა ის ადამიანი მკვლელობას თუ არ გეგმავდა, ის ნამდვილად არავინ არის. თავად ბადრი კოღუაშვილი საქართველოში წლებია არ ჩამოსულა. რუსეთი, უკრაინა, თურქეთი და ახლა უკვე ბელარუსი. ეს იმ ქვეყნების ჩამონათვალია, სადაც ქართველი კანონიერი ქურდი გადაადგილდება. არ ვინახე ერთი 10 15 წელია, ალბათ შეიძლება მე. Да, ай ха, амбобено, что мисхи ликвидация იგებმებოდა. მისი ხომ არ გაგიგია? Арафери არ ვიცი. Насамართლები იყო თუ არა, არ ვიცი და რაც აქ იყო, ასე რომ მე მილიციას მეკითხა და ან რაღაცა ყოფილიყო, ასეთი რამე არ იყო. ეხა სადარი წასული ხომ არ იცი? Не არ ვიცი, საზღვარგარეთ რო არის, ეს ვიცი. ბადრი კოღუაშვილის მკვლელობის მცდელობას ქურდულ სამყაროში გავლენებისთვის ბრძოლას და კლანებს შორის არსებულ დაპირისპირებას უკავშირებენ. ალექსანდრე კუშნეროვიც ერთ-ერთია მათ შორის, რომელსაც ქართველ კანონიერ ქურდთან მრავალწლიანი კონფლიქტი აკავშირებს. რამდენიმე თვით ადრე მოსკოვში მდებარე სპორტულ დარბაზში ჩაცხრილეს ბადრი კოღუაშვილის უახლოესი მეგობარი, აზერბაიჯანელი კანონიერი ქურდი გეიდარ ალიევი, მეტსახელად წითური. მანამდე კი სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში საეჭვო ვითარებაში გარდაიცვალა ამავე კლანის ერთ-ერთი ლიდერი, კახა ფარფალია.
Şefta tu ara Americii celci bizi naivaneşul Ucrainaşii omizdat ca bicișem de cotz nebidan zasuli sameuli se upasu xismolodinșia. Xunda ze subari cavolaşuli concretul kit xaze amomtura upasu strogorskeli degnanizgan ise copili premierizgan elodeba. Deputate bizgan scarbit mat legitimurie cu aptrom elci degnani bizi naivaneşul sacartulos rusetan omşii casabnulat xeli suplebaze gaulenis moxtenest xoda. Კითხვა, რომელიც ოცნებიდანაც ასულები პასუხს დაჟინებით თხოვენ ლეგიტიმურია მართველი გუნდისთვისაც. Ქართული ოცნების წევრები თვლიან, რომ დეპუტატების შეკითხვას მკაფიო პასუხი სჭირდება. Თუმცა ასე არ მიაჩნიათ ხელისუფლების ოპონენტებს ოპოზიციის მტკიცებით, ელჩმა დეგნანმა ხუნდაძე სუბარი ყაველაშვილს ამომწურავი პასუხი უკვე გასცა. Ლელა ჯავახიშვილი მუშაობს თემაზე. ლელა, ხომ არ გაუწია დღის ბოლოს ამერიკელ დიპლომატს სამეულისთვის კიდევ ერთი პასუხი? Kelly Degnans დღეს პასუხი არ გაუცია. Მართველი გუნდიდან წასული დეპუტატების განმარტებით კი მათი მორიგი განცხადების თუ საჯარო მიმართვების მიზეზი სწორედ ისაა, რომ მიიღონ კონკრეტულ კითხვებზე კონკრეტული პასუხები. Მათი მთავარი შეკითხვა დღეს ეხებოდა ბიძინა ივანიშვილისა და კელი დეგნანის შეხვედრას, რაზეც ისინი ინფორმაციის გასაჯაროებას და დამატებითი განმარტებების გაკეთებას თხოვენ, როგორც ამერიკის ელჩს, ისე ქართული ოცნების დამფუძნებელს. Ეს არ არის კითხვა მხოლოდ ქალბატონი კელი დეგნანის მიმართ, ეს არის კითხვა ასევე ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიმართაც. Შედგა თუ არა კელი დეგნანსა და ბიძინა ივანიშვილს შორის შეხვედრა და რა საკითხზე. Უმრავლესობიდან წასული დეპუტატები ამ კითხვაზე პასუხს თხოვენ ამერიკის ელჩსაც და ქართული ოცნების დამფუძნებელსაც. Როგორც მართველი გუნდის ყოფილი წევრები ამბობენ, შეკითხვა ლეგიტიმურია, ისევე როგორც მათი ეჭვები ივანიშვილის გავლენის გამოყენებისა და ქვეყნის ომში ჩართვის სურვილზე. Ომის დამწყებამდე ცოტა ხნით ადრე დაიწყო და ომის დაწყების დღიდან ყოველგვარი დასაბუთების გარეშე არ ხდება მისი თანხების გადარიცხვა მის მიერ მოთხოვნილ ანგარიშებზე, როდესაც ხდება დასანქცირება მისი თქვათ გარკვეული ქონების. Როდესაც ჩდება ეჭვირო არაფარულ სანქციებს აქვს ადგილი, არაგამჭვირვალე სანქციებს, აქ ჩდება კითხვა. Ხომ არ არის ის იმიტომ, რომ ბიძინა ივანიშვილს აიძულონ, რომ შემობრუნდეს პოლიტიკაში, ან რაღაცა თავისი გავლენები გამოიყენოს იმისთვის, რომ საქართველოს მოქმედი ხელისუფლება აიძულოს, რომ რაღაცნაირად აუყოთ იმ თამაშის წესებს, რომელთა მიზანია საქართველო ჩაებას ომში. Და ამისთვის ხომ არ ჰქონდა შეხვედრას ადგილი ქალბატონ კელი დეგნანს და ბიძინა ივანიშვილს შორის? ძალიან მარტივი კითხვა, რომელზეც პასუხი ჩვენ უნდა მიგვეღო, მაგრამ სამწუხაროდ ამაზე პასუხი არ მიგვიღია. Ელჩის განცხადება, რომ ის ივანიშვილს დიდი ხანია არ შეხვედრია, დეპუტატებისთვის პასუხი არ არის. Შეკითხვის ავტორები ამბობენ, რომ კელი დეგნანმა უნდა დააკონკრეტოს, შედგა თუ არა შეხვედრა უშუალოდ 24 თებერვლის, ანუ უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ. ჩვენ დავსვით კითხვა, ომის შემდეგ პერიოდში იყო თუ არა შეხვედრა კელი დეგნანსა და ბატონ ბიძინას შორის. კელი დეგნანმა, როგორც სხვა კითხვებზე, ამ კითხვასაც პასუხისაგან არიდა თავი, და ჩვენ დაგვრჩა მხოლოდ ის, რომ ბატონ ბიძინას ვთხოვოთ, რომ დააფიქსიროს პოზიცია. იყო თუ არა ასეთი შეხვედრა და თუ იყო, მაშინ რა შინაარსის საუბარი შედგა მათ შორის? ალბათ შედგა. ოპოზიციის ნაწილი დარწმუნებულია, რომ შეხვედრა კელი დეგნანსა და ივანიშვილს შორის უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ ნამდვილად შედგა. ნაწილი კი ელჩის განცხადებაზე დაყრდნობით საპირისპირო სამტკიცებს. რა ასი ამერიკის ელჩი გამოვიდა, არანაირი კომუნიკაცია ბიძინასთან არ ქონია, არანაირი ჩარევა საელჩოს მხრიდან საქართველოს შიდა საქმეებზე არ ხდება. პირიქით, ამერიკა არის ჩვენი თავისუფლების, ჩვენი შეიარაღებული ძალების, ჩვენი სუვერენიტეტის მთავარი გარანტი ქართულ ხალხის ნებასთან ერთად. არავის არ გააჩნია არავითარი ვალდებულება ამ სამი ადამიანის ფანტაზიებს გასცეს პასუხი, მით უმეტეს ქალბატონ ელ შრომსაც ძალიან მძიმე და ძალიან მნიშვნელოვანი დღის წესი კი გააჩნია რეალური შრომისა, მათ შორის ჩვენი ქვეყნის დასახმარებლად. თუ ორი ადამიანი შეხვდა ერთმანეთს და ამბობენ, რომ შეხვედრა შედგა, ან უნდა ეთქვა ერთს ელჩს, ან უნდა ეთქვა მეორეს. ბიძინა ივანიშვილს თუ ამბობს, რომ შეხვედრა შედგა, ესე იგი შედგა, ალბათ მიუთითეს ივანიშვილს იმის თაობაზე, რომ დროა შეეშვას არაფორმალურმა მმართველობაზე, ნუ აფერხებს ქვეყნის განვითარებას. გაიმართა თუ არა შეხვედრა და რა მოტივით? ქართული ოცნების წევრები საკითხის შინაარში არ შედიან. ამბობენ მხოლოდ იმას, რომ მათი ყოფილი თანაგუნდელების შეკითხვა მკაფიო პასუხებს საჭიროებს. პასუხი არც ბატონი ივანიშვილისგან მომისმენია და სხვა შორის არც ქალბატონი ელჩისგან. და მარტივია ხო? იყო შეხვედრა? აკი ან არა? რა თემებზე იყო? მარტივია პასუხის გაცემა, რადგან კითხვა ვინც დასვა, იმისთვის არ იყო დამაკმაყოფილები და კონკრეტული არგუმენტებიც იყო ეს წარმოთქმული. კარგი იქნება თუ მეტი ღიაობა იქნება ამ პასუხში, მეტი არაფერი და არა ბუნდოვანება. თუ თვითონ ამ ასე ვთქვათ შესაძლო მონაწილებმა არ უპასუხეს, ცხადია არის, რომ ამისიკით ჩვენ უბრალოდ ვერ წავალთ.
magram picrobrom, amestan dacă o șirubit, carbic, nevorgai, se spasuhi, unde-ți magala țară, Keli Degnanisa da Bidzina Ivanishvilis shekhvedris shesakheb martveli gundidan tsasuli deputatebi upe randomime dghia saubroben. Konkretuli kitkhvit mat Amerikis elchs ghia tserilitats mimartes. Pasukhs kartuli otsnebis qopili tsevrebi akhla upe partiis damputsneblis ganats itkhoven. Sami opozițiuri partia i său boicot is regim și a naționalului Mozdraoba leloda strategia aghmașenebeli Bruselis recomandație bișe s-a strălublat sa erto politicur magidastan dajdomas kulaua rapireps. Heli suplebis oponente bimici nevedrom Europului miznis misahceva damu uki deblatunda imușaun ta oțnebis ganiseu parlamentis rigareșe sesiis moțueva sitxoven. Tehnicuri მთავრობის შემდეგ tehnicuri parlamentii șeknis მცდელობა cartul ოცნებაში მიაჩნიათ, რომ oponentebi ახლა სწორედ ამის მიღწევას ცდილობენ. Alternativuli samușao ჯგუფების șeknas martul gunchi procesis sabotajat აღიქვამენ და Eurocomisiis recomandațiebze მუშაობას აგრძელებენ. Ოცნება პირველ შედეგებზეც საუბრობს და უკვე შემოდგომაზე ბრიუსელის recomandațiebis შესასრულებლად პირველ საკანონმდებლო ცვლილებებსაც აანონსებს. Საპარლამენტო ფორმატში მუშაობაზე უარსაცხადებს სამი საპარლამენტო ჯგუფი, ნაციონალური მოძრაობა, ლელო და სტრატეგია აღმაშენებელი. Საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის შეფასებით კონკრეტული პარტიების მხრიდან ბოიკოტი ხელს უშლის საკანონმდებლო დონეზე დაწყებულ ინკლუზიურ პროცესს და წინააღმდეგობაში მოდის ევროპელი პარტნიორების რეკომენდაციებთან. შალვა პაპუაშვილი აცხადებს, რომ ოპოზიციას აქვს მცდელობა ალტერნატიული პარტიული პლატფორმა შექმნას, რაც პარლამენტის დელეგიტიმიზაციას გულისხმობს. Რამდენიმე დღის წინ თბილისში ვიზიტით იმყოფებოდა ევროპარლამენტის საგარეო კომიტეტის დელეგაცია. Რომელმაც ერთი სხვი მოიწონა საქართველოს პარლამენტის სამუშაო გეგმა 12 პუნქტთან დაკავშირებით და მეორე სხვი დაჟინებით მოუწოდა ნაციონალურ მოძრაობას, ლელოს და სტრატეგია აღმაშენებელს ჩართულიყვნენ პარლამენტის მიერ შექმნილი სამუშაო ჯგუფების საქმიანობაში. Ამის საპირისპიროდ ბოლო დღეები ხედავთ, რომ ნაციონალურ მოძრაობამ და მასთან დაკავშირებულმა ლელომ და სტრატეგია აღმაშენებელმა ნაცვლად საკითხებზე საპარლამენტო ფორმატში ერთობლივი მუშაობისა შექმნეს საკუთარი პარტიული ფორმატი. Upro metic, istiri septembridan anonsebel politikul radikalizatsias da kuchis aktsiebs. Natelia, rom tehnikuri mtavrobis chavardneni proektis shemdeg, opozitsiis es radikaluri natseli akhla tehnikuri parlamentis proektze gadaerto. Rats aris khalkhis mier archeuli parlamentis delegitimatsiis mtsdeloba da konstitutsiur tsesqobilebastan sakhipatso tamashi. Საკანონმდებლო ორგანოს ხელმძღვანელს მალე უპასუხეს ადრესატებმა. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები კანონდარღვევაში თავად შალვა პაპუაშვილს ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ რიგარეშე სესიის მოწვევაზე ქართული ოცნების უარი კონსტიტუციური ჩარჩოებიდან გასვლას ნიშნავს. Შალვა პაპუაშვილს რო გამოვიდა, ჯერ ბოდიში უნდა მოეხადა საქართველოს კონსტიტუციის დარღვევის გამო, რომ რიგარეშე სესია არ მოეწვია. ამიტომ მადლობა ამ შეფასებისთვის, იმიტომ რომ სწორგზაზე ვდგავართ, გავაგრძელოთ მუშაობა, ვიღაც ამ საქმე ხომ დააკეთოს ამ ქვეყანაში. Ეს დღეს ვართ ჩვენ. Opoziția, samohalako sectorul, ვის მართლაც წუხს ევროპულ პერსპექტივას. Მე ვისურვებდი, რომ შალვა პაპუაშვილი გამოვიდეს ქართული ოცნების სპიკერის ნაჭუჭიდან და გადაიქცეს პარლამენტის თავმჯდომარე. Მას შევახსენებდი ასევე, რომ როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, მისი პასუხისგებლობა არის პირველ რიგში ის, რომ კონსტიტუციის დარღვევით დღეს საქართველოს პარლამენტის რიგარეშე სესია არ მიმდინარეობს. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია საგანგებო სესია კომიტეტები და სასესიო დარბაზი. Ეს არის ის ადგილი, რომელიც რეალურად ჩვენ მიგვაჩნია, რომ უნდა იყოს აუცილებლად უპირველესი წყარო 12 პუნქტის განხორციელებას. Opoziția sa alternativului samușau ჯგუფები შექმნის გამო აკრიტიკებენ ის ოპოზიციონერები, რომლებიც საკანონმდებლო ორგანოში უკვე მოქმედ ჯგუფებში აქტიურად მონაწილეობენ. Გირჩისა და მოქალაქეების წევრები კოლეგებს თბილისში ევროპარლამენტარების ვიზიტს და მათ მთავარ მოთხოვნას ახსენებენ. Როცა გვინდა, მაშინ ხო გვესმის ვიოლა ფონ კრამონის რეკომენდაცია და როცა არ გვინდა, მაშინ შეიძლება შეგვიძლია ვერ გავიგოთ როგორც ჩანს და მე მგონია რომ ეს არის არასწორი ერთმანეთზე ლანძღვაგინება იციან, მაგრამ არ შეუძლიათ რომელიმე საკითხზე საკუთარი პოზიცია ღია და საჯარო დააფიქსირონ და შემდგომ დაიცვან ისტერიკის გარეშე. ალტერნატიული პროცესი ვნებს იმ 12 პუნქტის შესრულების პროცესს, რომელიც პარლამენტში მიმდინარეობს და ამ ადამიანებს, ამ პარტიებს კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ შემოუერთდნენ ამ საერთო განხილვას, რომელიც არის მათ შორის რეგლამენტით გათვალისწინებული და ეს არ არის რაღაცა ქართულ ოცნებასთან ცალკე სასაუბრო ფორმატია. Ეს არის თუ ვინც ამას ამბობს, ეს უბრალოდ არის ტყუილი.
Eurocomisiis recomandatsiebis shesasrulebvlat parlamentshi dges sasamartlo reformis samushao jgupis morigi shekhvedra gaimarta. Shekhvedris monatsileebma im sakitkhebis identifitsireba moakhdines, razets uakhloes dgheebshi mshelobba konkretul fokus jgupebtan gagrzeldeba. Am protsesshi tanamonatsileobaze uari opozitsiis garkveuli natsilis mkhridan. Martveli partiis tsevrebis azrit imis dasturia, rom mat oponenteps sakmiani dialogis mzatqopna ar akt. Მიმღებლობა არ ქონდეს პოლიტიკური გემოვნების თვალსაზრისით, ჩვენ გვაქვს ვალდებულება დავსვეთ და ერთობლივად ვიმუშაოთ. Ამის ნაცვლად ოპოზიციის ნაწილი, ნაციონალური მოძრაობა, მათი სატელიტებით იქნება ეს ლელო თუ სტრატეგია აღმაშენებელი, ირჩევენ რადიკალიზაციის გზას. ისინი უარს ამბობენ ჩვენი მოქალაქეების მიერ გაცხადებულ პერსპექტივაზე ევროპისკენ. Ანუ ისინი პრაქტიკულად საბოტაჟს უცხადებენ ჩვენი მოქალაქეების წრაფვას ევროპისკენ. მათ პრაქტიკულად ბოიკოტი გამოუცხადეს არამარტო ამ პროცესს, არამედ თავის საკუთარ ხალხს და საკუთარ ქვეყანას. ჩვენ მათ თავაზობთ უნიკალურ პლატფორმას, რაზეც უარს იძახიან. მე ღიაქ წვეუბნები და თავაზობ მათ, რომ შემობძადრენ, დასწრნენ ჩვენს პირისპირ და წარმოადგინონ თავიანთი ხედვებით დოკუმენტებზე დაფუძნებული. სხვაგვარად ეს ყველაფერი არის ჭორაობა, მეტი არაფერი. Sasamartlo sistemis reformireba, martmsajulebis processhi evropuli sasamartlos praktikis gamoqeneba, saparlamento zedamkhedvelobis gazrda, depolarizatsia da deoligarkhizatsia. Es arasruli chamonatvalia im sakitkhebis, romelta shesakhep mshelova samushao jgupebis formatshi mimdinareobs. Martvel partiashi amboben, rom konkretuli sakanondoblo paketebi sashemodgomo sesiistvis mzad ikneba. Ახლა კი უკრაინა, ოდესა, მიკოლაევი, ხარკოვი, ლუგანსკისა და დონეცკის ოლქები ბოლო 24 საათია უკრაინა ისევ საჰაერო განგაშის სიგნალით იძინებს და იხვიძებს. ოკუპანტები ტრადიციულად არინდობენ მშვიდობიან მაცხოვრებლებს და მათ საცხოვრებელ სახლებს ანადგურებენ. დღეს დილით პრეზიდენტმა ზელენსკიმ საერთაშორისო საზოგადოებას ოდესის ოლქში მდებარე დასახლებული პუნქტი აჩვენა, რომელიც რუსულმა რაკეტებმა მიწასთან გაასწორა. თუ რამეტი სხვადასხვა ტიპის რაკეტა, მათ შორის თვითმფრინავებიდან ესროლეს მიკოლაევსაც. ყველა მათგანი ქალაქის საკვანძრო ინფრასტრუქტურას მოხვდა. საოკუპაციო ძალ ლაწავს ლუგანსკის ოლქის სოფლებსაც ათობი დასახლებული პუნქტი უკვე ნასახლარს დაემსგავსა. ჩემი კოლეგა სანდრო კაჭახიძე ახლა უფრო დეტალურად გაგვაცნობს, თუ რა ხდება უკრაინის ფრონტზე. სანდრო, საღამომშვიდობის, სად არის ახლა ყველაზე მძიმე სიტუაცია? საღამომშვიდობის, დავით. ომის დაწყებიდან გავიდა 153 დღე. რუსი ოკუპანტების მთავარი სამიზნე კვლავ არის დონბასი. მთავარი აქცენტი კეთდება დონეცკის დასახლებულ პუნქტებზე და ბუნებრივ სტრატეგიულად მნიშვნელოვან ობიექტებზე. გასული დღეღამის განმავლობაში მიტანილი იერიშის შედეგად სამი ადამიანი დაიღო, პარვაკი დაშავდა. დონეცკის ოლქის სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პაველ კირილენკოს ინფორმაციით თავდასხმა დონეცკის ოლქის ქალაქ კრასნოგოროვკაში, სოლიდარში და მარინკაში მოხდა. დონეცკის რეგიონში რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის დაწყებიდან დღემდე 642 ადამიანი დაიღუპა, 1668 მშვიდობიანი მოქალაქე კი დაშავდა. აღსანიშნავია ისიც, რომ ეს მონაცემი არ მოიცავს ბუნებრივია მარიუპოლსა და ვოლნოვახაში დაღუპულებისა და დაშავებულების შესახებ ინფორმაციას. რაც შეეხება ლუგანსკს და ამ ოლქს, რომელიც სრულად არის ამ შემთხვევაში ოკუპირებული, იმისთვის რომ ოლქში გამაგრდნენ რუსი დამპყრობლები წავენ დასახლებულ პუნქტებს, რომლებიც მათ არ ემორჩილებათ. ამის შესახებ სოციალურ ქსელში ვრცელდება ინფორმაცია, მათ შორის ლუგანსკის რაიონული სამხარეო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი სერგეი გაიდაი წერს ამის შესახებ. მისი ინფორმაციით დამპყრობლები ტოვებენ მხოლოდ ფერფლს, როგორც დიდი ქალაქებისგან, ასევე სრულად პატარა დასახლებული პუნქტებისგან. გამთენიისას ოკუპანტებმა მორიგი სარაკეტო იერიში მიიტანეს ოდესის ერთ-ერთ დასახლებაზე. დაშავდა ამ შემთხვევაში ერთი ადამიანი. დანგრეულია საცხოვრებელი სახლები, დაზიანებულია პორტის ინფრასტრუქტურა. სარდლობის ინფორმაციით ავიაერიეშები ოდესის ოლქში შავი ზღვის სანაპიროსთან არსებულ დასახლებულ პუნქტებზე მოხვდა. ამასთან მიკოლაევის რეგიონული სამხარეო ადმინისტრაციის უფროსი ვიტალი კიმი ავრცელებს ინფორმაციას, რომ დღეს დილით მასშტაბური სარაკეტო შეტევა განხორციელდა მიკოლაევზეც. მომხდარ თავდასხმას, მათ შორის ოდესის პორტ ზე მიტანილ იერიშს მალევე გამოეხმაურდნენ. ამერიკის შეერთებულ შტატებში პენტაგონის სპიკერის ჯონ კირბის თქმით, რუსეთის მიერ ოდესის პორტზე სარაკეტო თავდასხმა მათი ტაქტიკის ერთგვარი გარემოებაა, რომელიც მათ სირიაში გამოიყენეს, როდესაც მაგალითად ჰუმანიტარულ ტვირთს ბომბავდნენ. დღეს თავს დაესხნენ ასევე ხარკოვსაც. გავრცელებული ინფორმაციით დაზიანებულია სამოქალაქო ინფრასტრუქტურა. ასევე უკრაინულ მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, რომ უკრაინის სიდიდით მეორე ქალაქზე მიტანილი იერიშის შედეგად რამდენიმე ადამიანი დაშავდა. მსხვერპლის შესახებ ჯერჯერობით ხარკოვზე განხორციელებული იერიშის შედეგად ინფორმაცია არ ვრცელდება.
Pronto, arsebul situația ze mori gangari și sacoekneps, britanoli dazueruat, smatit kmit, Donbasis, da Hersonis, mimartule baze brzola, helce sahebișe de ghis gareșe mim dinareus, dazueruis angari și agnișnolierom, rusul is ardloba dilemis cinașiari, samșun troși, an gazlierus taudas magmo sau letitan, gazlierus taudas sau letis mimartule baze. Omi grzel de bau, mecuse tu e daitsko, partenerii cuekneps, eganak zoben ucrainis, mhardaceras, eurocaușurma ucrainis tuis, Morgi dahmarebis paketi damtkitsa da am shemtkhovashi saubaret titkmis 2 miliard euroze romelis infrastrukturis aghdgenas servisebis ganakhlebas aseve saganmanatleblo programebis gaumjobesebas mokhmardeba asetia ukrainis garshemo arsebuli mdgomareoba omis 153 dges madloba sandro sandro kachakhidzem gakotsno bolo tsnobebi ruset ukrainis frontidan Ucraina stan omops Europaski iseuga qinvite mokreba khvalidan Gazpromi gazsaden chriloetis nakadi ertis kidev ert turbinas gaacherebs. Sheregat ki kontinentze bunebrivi airis mitsodeba orjer shemtsirdeba. Chriloetis nakadi erti romelis Baltiis zvaze gadis kholotsliurat kholot Germaniashi 55 miliard kubur metr gaz agzavnis. Gazsadenze ki Evrokavshiris bevri kveqana damokidebuli. Kremlis gadatsqvetelebas ukve moqva evropeli liderebis kritika mati ganxadebit rusetma politikurat motivirebuli gadatsqvetileba miigo. Gazpromshi ki გადაწყვეტილების მიზეზად ტექნიკურ სამუშაოებს ასახელებენ და დასავლეთს კიდევ ერთხელ ახსენებენ სანქციებს, რომელიც რუსეთს დაუწესეს. მოსკოვის მხრიდან შანტაჟის გამო კი ევროკავშირმა ახალ პოლიტიკურ შეთანხმებას მიაღწია. 27 წევრი ქვეყანა ზამთარში ბუნებრივი აირის მოხმარებას 15%-ით შეამცირებს. განახევრებული რაოდენობის ბუნებრივი აირი რუსეთისგან და 8-ჯერ გაზრდილი საფასური. ხვალიდან რუსეთი ევროპის გაზმომარაგებას კიდევ 20%-ით ამცირებს. მიზეზად გაზპრომი კომპრესორის სადგურზე ტურბინის მუშაობის შეჩერებას ასახელებს, რასაც აუცილებელი ტექნიკური სამუშაოებით ხსნის. Am დროისთვის არ არსებობს ამ პრობლემის მოგვარების გზები. კომპრესორის სადგურზე შეფერხება. Დასავლეთ მოსკოვის არჯერა, ევროპელი ლიდერები დარწმუნებულები არიან, რომ გაზის მიწოდების შემცირების მიზეზი არა ტექნიკური, არამედ პოლიტიკურია. ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა ზომები უკვე მიიღეს და რუსულ გაზზე დამოკიდებულების შესამცირებლად ბუნებრივი აირის მოხმარების 15%-ით შემცირებაზე შეთანხმებას მიაღწიეს. ევროპელი ლიდერები ვარაუდობენ, რომ ამ გადაწყვეტილებით ქვეყნებს ზამთრის ციტოებში ბუნებრივი აირის მარაგი ექნებათ და მოსახლეობას გაზის საფასური უფრო არ გაუძვირდება. Europa სჭირდება დამოუკიდებელ ენერგორესურსებზე დამყარებული მშვიდობა. Ჩვენ არ ვიქნებით დაყოფილი ბუნებრივი აირის რესურსების შემცირების გამო. Ჩვენ ერთად ვდგავართ და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი სიგნალი რუსეთის პრეზიდენტისთვის. Kreml შანტაჟი ადანაშაულებს უკრაინის პრეზიდენტს. Ვოლოდიმირ ზელენსკი დასავლეთს მოუწოდებს სანქციების მომდევნო პაკეტი რუსეთის წინააღმდეგ, რაც შეიძლება მკაცრი იყოს. Ევროპის გაზის შანტაჟი ყოველთვე უფრო მწვავდება. Ეს სჭირდება ტერორისტულ სახელმწიფოს, რათა ყველა ევროპელისთვის ცხოვრების პირობები გაუარესდეს. Მათ არ ანაღლებთ თუ რა დაემართება ხალხს. Ყველაფერი გააკეთეთ იმისთვის, რომ შეიზღუდოს რუსეთის შემოსავლები არა მხოლოდ გაზიდან და ნავთობიდან, არამედ ნებისმიერი დარჩენილი ექსპორტიდან. Moscovii braldebebs kategoriulat uarqobs Dimitri Peskovi dasavlet saptkhilebs rom sanktsiebis gagzelebis shemtkhovashi Evropistvis situatsia shesadzloa sheitsvalos. Ruseti Evropashi gazmomaragebis shecherebit zainteresebuli ar aris. Ruseti pasukhizmgebliani gazmomaragebelia. Rasats ar unda ambobdnen Evropul Komisiashi tu sheertebul shtatebshi Ruseti iqo da rcheba Evropis energo usaptkhoebis mnishnelovan garantorat. Tumtsa meores mkhriv tu gagzeldeba Evropis mkhridan sanktsiebi es მხოლოდ მათ დააზარალებს და სიტუაცია შეიცვლება. Gazsaden chtiloet nakadi ertis kidev erti turbinis gacherebit Evropashi gazis mitsodeba orjer shemtsirdeba. Am fonze Evropashi bunebrivi airis fasmam kvetrad moimata. Tu gasuli tsilis am dros Evropashi saatshi 1 megavatis ghilebuleba 22 euro iqo, akhla imave raodenobis bunebrivi airis sapasuri 166 euromde gaizarda. Analitikosebi fikroben rom Ruseti Evropis kveqnebshi ekonomikuri kaosis shekmnas tsdilobs. Khalkhde gazrdili gadasakhadebi tkivneula daisakheba. Raunda გავაკეთოთ თუ რუსეთი შეწყვეტს გაზმომარაგებას. Ეს კიდევ უფრო დაამძიმებს მდგომარეობას. ეჭვიც არ მეპარება, რომ პუტინი გაზმომარაგებას ისევ შეაჩერებს. Მე მას არ ვენდობი. Რუსეთმა ივნისში ჩრდილოეთის ნაკადი ერთით ბუნებრივი აირის მიწოდება 40%-ით შეამცირა და მიზეზად დაასახელა, რომ კანადამ გასარემონტებლად გადაცემული დანადგარი არ დააბრუნა. გაზპრომის ტურბინებს გერმანული კომპანია სიმენსი აწარმოებს, რომლის ტექნიკური მომსახურება კანადაში ხორციელდება. Სანქციებს გერმანიას და
Canada ce uerta. Tumsa arsebuli vitarebis gamo Canada izulebuli gahta. Ucrainis motxovnis miuhedavat sancțiebis gvertisavlit Moscovs datakhmebolada turbina gaegzavna. Es Kremlis mkhridan bunebrivi airis. Iaragat gamoqenebisa da panikis datesvis ukanasneli shemtkhova ara. Ori kvilis cin qovetsliuri gegmiuri samushaoebis minzezit. Chtiloveti nakadi ertit. Evropistvis gazis mitsodeba 10 dghit shetsqda. Irakli Gharibashvilma Qazakhetshi viziti daiqo Nursultan Nazarbayevis saertashorisho aeroportshi dakhvedris ofitsialuri tseremonia gaimarta sakartvelos mtavrobis metaurs Qazakhetis vitsepremieri Bakhit Sultanovi da sakartvelos sakveta droebit irtsmnebuli Georgi Chkheidze dakhten. Premier-ministri Qazakhetshi delegatsiastan ertat ramdenime umaghlesi donis shekhvedras gamartavs. Შეერთებული შტატები ისევ მასშტაბურ ტყის ხანძრებს ებრძვის უკვე მეხუთე დღეა 6000 მაშველი და ავიაცია ცეცხლის კერების ჩაქრობას ცდილობს, თუმცა ვითარებას ძლიერი ქარი და ჰაერის მაღალი ტემპერატურა ართულებს. ცეცხლის სწრაფი გავრცელების გამო კალიფორნიაში ათასობით ადამიანის ევაკუაცია გახდა საჭირო, შტატში კი კვლავ საგანგებო მდგომარეობა მოქმედებს. Ათასობით ჰექტარი დამწვარი ტერიტორია, ათობით განადგურებული სახლი და ავტომანქანა კალიფორნიაში ხანძრები უჩვეულო არ არის, მაგრამ ყოველწელს სტიქია ინტენსიურ ხასიათს იღებს. სახიფათო ზონიდან 6000-ზე მეტი ადგილობრივის ევაკუაცია განხორციელდა. როცა ჩემი ევაკუაცია განხორციელდა, მიმდებარე ტერიტორიაზე მასშტაბური ხანძარი იყო. ვხედავდი, თუ როგორ სწრაფად ვრცელდებოდა სხვა ადგილებზეც. Უკვე მეხუთე დღეა შეერთებულ შტატებში ძლიერი ტყის ხანძარია. ჰაერის მაღალი ტემპერატურისა და ძლიერი ქარის გამო მეხანძრები ცეცხლის ჩაქრობას ამ დრომდე ვერ ახერხებენ. კალიფორნიის შტატში საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული. შეტყობინება მივიღეთ, რომ ჩვენი ევაკუაცია უნდა მომხდარიყო. გვითხრეს, რომ ცეცხლი სწრაფად ვრცელდება. ორი შვილი მყავს 11 წლის და 8 წლის. ყველანაირად ვეცადეთ სწრაფად გვემოქმედა. 94 წლის რუთ კლარკი ერთ-ერთი რომელსაც სტიქიის გამო საცხოვრებელი სახლის დატოვება მოუხდა. მას უკვე მეხუთე დღეა ცხოვრება საკუთარ მანქანაში უწევს. დავინახე გარშემო რამდენი თვითფრინავი გამოჩნდა. მე ჩემს მეგობარს ვუთხარი სასწრაფოდ დაგვეტოვებინა სახლი და თან ჩვენი ორი კატაც დაგვეყვანა. არაფრის დრო არ მქონდა, გარდა იმისა, რომ გადაწყვეტილება ძალიან სწრაფად უნდა მიმეღო. უსახკაროდ დარჩენილები შინაურ ცხოველებზე ზრუნავენ. დარილ კოლმენმა სახლი დათმო, თუმცა სტიქიის ზონაში თავისი 22 ძაღლის დატოვებაზე უარი თქვა. ამ დღეების განმავლობაში დიდი სტრესი გადავიტანე, თუმცა ცხოველების გამოყვანა შევძელი. ცეცხლი იოსემიტის ეროვნულ პარკსაც მიუახლოვდა. ხანძრის ჩაქრობის პროცესში ათასობით მეხანძრე და ბეტმფრენია ჩართული. ვარაუდობენ, რომ მაშველების სტიქიის გაკონტროლებას უახლოესი დღეების განმავლობაში ვერ შეძლებენ. არსებული მონაცემებით კონტროლის ქვეშ ცეცხლის კერების მხოლოდ 10%-ია. Da, ისევ საქართველო ბათუმი პრესტიჟული ჯილდოს World Travel Award-ის მოსაპოვებლად წელს მეოთხედ იბრძოლებს. ხმის მიცემა დაწყებულია ყველა მსურველს კი, ვისაც სურზღვისპირა კურორტმა ევროპის მზარდი ტურისტული მიმართულების ტიტული მოიპოვოს, საკუთარი არჩევანი სპეციალურ საიტზე უნდა დააფიქსიროს. ჯილდოს მოსაპოვებლად ქალაქისგან დამოუკიდებლად იბრძვის ბათუმის ბულვარიც, მისი კონკურენტები კი ეიფელის კოშკი, ბუკინგემის სასახლე და აკროპოლისია. World Travel Award-ის გამარჯვებული 1 ოქტომბერს გამოვლინდება. Ეს ბათუმის ბულვარია. 7 კილომეტრიან პარკს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს. Ამ სივრცის ისტორია აჭარის დედაქალაქში 1891 წლიდან იწყება, როდესაც ბათუმის ოლქის გუბერნატორს გაუჩნდა იდეა გაეშენებინა ზღვისპირა ბაღი. ბათუმის ბულვარის დაპროექტებისას გამოყენებულია დერეფნული სისტემა. დღემდე ერთ-ერთი მთავარი პირობაა, შენობებმა ზღვის ხედი არ დაფაროს. Სწორედ ამ პრინციპით არის აშენებული საზაფხულო თეატრის. პარკის მთელ ტერიტორიაზე გაშენებულია სხვადასხვა უნიკალური ჯიშის ნარგავები. ტერიტორიაზე ძალიან ბევრი ღირსშესანიშნაობებია. ჩვენ ყოველჯერზე სხვადასხვა მარშრუტით მოგზაურობთ, რომ ყველაფრის ნახვა მოვასწროთ. ასფალიანი სისტემიდან უმაღლესით შევაფასებთ. ჩვენ ძალიან მოგვეწონა საქართველო. ბათუმი გულში ჩაგვივარდა. ბულვარში გასაოცარია ქორწინების სახლი წყალზე, ძეგლები, რომელიც აქ მდებარეობს და ღია ცისქვეშ მდებარე საზაფხულო თეატრი. არქიტექტურის გარდა გამოყოფდი გამწვანებას, რომელიც მრავალფეროვანია. ძალიან ლამაზია, არაჩვეულებრივიც კი. ჩვენ ტურისტები ვართ თურქეთიდან. გასაოცარია სურათი, რომელიც აქ დაგვხვდა. მრავალფეროვანი ბუნება, გამწვანება შეუდარებელია.
წელს World Travel Awards-ის პრესტიჟულ დაჯილდოებაზე სწორედ ბათუმის ბულვარია წარდგენილი. Ტურიზმის ინდუსტრიის უმნიშვნელოვანეს ღონისძიებაზე ბულვარი ევროპის წამყვანი ტურისტული ღირსშესანიშნაობების ნომინაციაზე ეიფელის კოშკის, საგრადე ფამილიას, კოლიზეუმის, ბუკინგების სასახლისა და აკროპოლისის გვერდითაა დასახელებული. Batumis bulvari, როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ეროვნული სიმდიდრე დიდი ხანია გამცდარია ჩვენი ქვეყნის მასშტაბებს. Ამის ნათელი და ლოგიკური გამოვლინებაა ის ფაქტი, რომ ტურიზმის ინდუსტრიის ამ უმნიშვნელოვანეს ღონისძიებაზე ბათუმის ბულვარი ევროპის წამყვანი ტურისტული ღირსშესანიშნაობის ნომინაციაზე კოლიზეუმის, ბუკინგემის სასახლის, ეიფელის კოშკის და აკროპოლისის გვერდითაა დასახელებული. Bulvaris garda nominatsiaze tsardgenelia zghuspira khalaki Batumits, romelits Evropis mzardi turistuli mimartulebebis titulis mosapoveblat kidev ertkhel ibzoleps. Es jildo Batuma 2019 tsels moipova. Mskavs nominatsiebshi gamarjoba axtens upro meti vizitorisatvis konkretuli lokatsiis gatsnobas da zogadat brend turistuli brendis snobadobis gasrtas. Saqiro aris World Travel Awards-is ofitsialur webgvirdze shesva da registreba konkretuli mailis da uqe shemdgom khdeba nebismier tkuentvis asrval kategoriaze. Ladies and gentlemen, it is my pleasure to welcome you to the World Travel Awards Ceremony Europe Gala. გამარჯვებული 1 ოქტომბერს ესპანეთში მალორკის კუნძულზე დაგეგმილ დაჯილდოების ცერემონიალზე გამოვლინდება. World Travel Awards 2023 წლის დასკვნითი ღონისძიება კი ბათუმში გამართება. Ajara is waiting for you. Terapeutul ზღაპრების სერია ბავშვებისთვის, მშობლებისთვის და პედაგოგებისთვის ფსიქოთერაპევტი თაკო გოცირიძემ სერიის პირველი წიგნი სახელწოდებით ჯეკა უკვე გამოსცა. Მკითხველის ფართო სპექტრისთვის ზღაპრების სპეციალურად გეშტალტ თერაპიის თხრობის ტექნიკაზე ააგეს. Terapeutul ზღაპრები ბავშვებსა და მოზარდებს იმ პრობლემების დაძლევაში ეხმარება, რომლის წინაშეც ისინი ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე დგებიან. Წიგნების მაღაზიაში პატარა დალმატინელი ჯეკას ამბავი უკვე იყიდება. ეს ამბავი ერთ შორეულ ჯადოსნურ კონძულზე მოხდა, სადაც სისარტყელი ცაა. Haers tqbili surneli aqs, sadats tskhovelebi zghis samqaro prinvelebi da adamianebi ertat tskhovroben. Cisartqelis tsiskvesh dalmatineli Jeka tskhovrobda, romelmats tbis gadatsuro chaifikra. Jeka dedam tsurvis masstavlebel labradortan miiqvana, tumtsa ert dges lekvi gakvetilidan moqqenili da brunda da atirda. Ho, da agar minda ik misla upasukha Jekam. Kargi, utkhra dedikom, khval mividet labrador masstavlebeltan da utkhrat. Atirebul Jekas dedam isits utkhra rom tsremlebi emotsieebs gamokhataven. Emotsieebi ki bichebsats aqt da gogoebsats. Ცხოველებსაც და ადამიანებსაც, ხეებსაც და წყალსაც. Და თუ ძალიან მოწყენილი ხარ, ბუნებრივია რომ გეტირება. Თაკო გოცირიძის ზღაპარს მთავარი გმირის სახელი ჯეკა ჰქვია და მწვანე ტყის ბინადარ, 5 წლის დალმატინელზე მოგვითხრობს. ჯეკა მასწავლებელზე ანაწყენი, დედა კი მას ემოციის აღმოჩენასა და მის გამოხატვაში ეხმარება. Ამბავი ავტორმა გეშტალტ თერაპიის ზღაპრის თხრობის ტექნიკაზე ააგო, რაც ფსიქოლოგიაში დანერგილი პრაქტიკაა და ისეთი ამბის შეთხსვას გულისხმობს, სადაც ზღაპრული პერსონაჟები ბავშვისთვის იდენტური გამოწვევების წინაშე არიან. Საგანმანათლებლო მიზანიც აქვს ამ წიგნს, შესაძლოა კონკრეტულად ეს რაღაც არ აწუხებდეს ბავშვს, თუმცა ზოგადად ერთი შემზადებისთვისაც ძალიან კარგია და მეორეს ერთი ბავშვი აღიქვამს განსხვავებულად, აი ამ მიდგომას საკუთარი ემოციების თუ საკუთარი წუხილის გაზიარების მიმართ, იმის მიმართ, რომ რაღაცა რესურსები ყოველთვის არსებობს, ვიღაც ადამიანები ყოველთვის არსებობენ, ვინც ჩვენ გვერდით იქნებიან. ჯეკა, რომელიც პატარა მკითხველს ეხმარება, შეგრძნებებს თავიანთი სახელები დაარქვან. Არის 13-ნაწილიანი სერიის პირველი წიგნი. Მომდევნო ზღაპრები ეტაპობრივად დაიბეჭდება. Წიგნები გათვლილი არა მხოლოდ პატარების საკითხავად, არამედ მშობლებისთვის, მასწავლებლებისთვის და ფსიქოთერაპევტებისთვის. სერიის მთავარი მესიჯი არის, რომ შესაძლებელია, რომ ყველაფერი ვიგრძნოთ. იქნება ეს ბრაზი, წყენა, იმედგაცრუება, სტერეოტიპი ხო, რომ სისუსტეა, რომ გრძნობთ, სისუსტეა, რომ ემოციურები ვართ. სრულიად განსხვავებული მიდგომაა და ამბობს იმას, რომ პირიქით, თუ გინდა, რომ ამ ემოციამ არ გაგაკონტროლოს, არ წაგიღოს, რაღაცები არ გაგაკეთებინოს, ზუსტად ეს არის მეთოდი. Რო იგრძნო, დაასახელო, გააცნობიერო, რას გრძნობ და ზუსტად მაშინ გამოდის. ემოციებს არამხოლოდ სახელები, არამედ თავიანთი სახეებიც აქვს, რომელიც ღიმილით, ცრემლით, მიმიკით გამოიხატება. ბავშვებისთვის კი პირველ ინტერესს უმეტეს შემთხვევაში ტექსტამდე ვიზუალური მხარე იწევს.
Ceca Sambaviki ilustrație bat Tina Mamulaidze Makcia. Hatvar Makvelais detalii gaitualis sinarat Sabavshuts Igneps, ataram kitkhvelistvis mimzidulas khtis. Ilustrațiebi, romelis Sabavshuts Ignebistvis aris gatvili, unda iqos zalian ekspresiuli. Sheizleba an bavshu ver kitkhulobdes, an shobeli ver akherkhebdes ro tsau kitkhos da es bavshi ro gadashlis am tsiks, ragatsa ilustrațieba unda miektsias quradgeba, specifika iseti ro, rats prom kvetria ferebi, upro martiva dakhmadia bavshvistvis. Simartiva da simsubuke unda igrznobodes tan amastan ისეთი დეტალები უნდა იყოს დატანილი ილუსტრაციაზე, რაც ბავშვს აი დამატებით წარმოსახვით უნარს განუვითარებს და რაღაცა უფრო თვალსაჩინოს გაუფართოვებს, რომ თავისთვის დამოუკიდებლად თვითონაც იფიქროს. გეშტალტ თერაპიის ტექნიკით დაწერილი ჯადოსნური კონძული სერია ჩვენს შვილებს და ჩვენ მათ მშობლებს დაგვეხმარება, რომ ვიყოთ პატარების გვერდით. გვესმოდეს მათი, მათ კი დალმატინელი ჯეკასავით, ოცნებების ასრულების ჩემპიონატზე გაიმარჯვონ. გადაცურონ ტბა, დაისახონ ახალი მიზნები და არასდროს, არასდროს დატოვონ ემოციების სახელების, სახეების და გამოხატვის გარეშე. გიორგი სანაიას გარდაცვალებიდან 21 წელი გავიდა. რუსთავი ორის გამორჩეული ჟურნალისტი და ცნობილი ტელესახე 2001 წლის 26 ივლისს საკუთარ ბინაში მოკლული იპოვეს. გიორგი სანაია რუსთავი ორში 1999 წლიდან მუშაობდა, წლების განმავლობაში კი ღამის კურიერის წამყვანი იყო. Ასეთი იყო დღევანდელი დღე 26 ივლისი და ამ დროისთვის არსებული ახალი ამბები რუსთავი ორის ეთერს გადაცემა ღამის პრაიმ ტაიმი განაგრძობს. მე კი ამით ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.